თაკო ხელაია დაეხმარება ნუცას და მის მდგომარეობაში მყოფ ყველა ადამიანს საფხულის დაგეგმაში ის გასწავლის როგორ უფრო კომფორტულია დაგეგმო შენი მოგზაურობა და როგორ უფრო ხელსაყრელი ტურისტული სააგენტოს დახმარებით თუ ინდივიდუალურად მარტო საკუთარი ორი ხელით და ამ სიუჟეტის მე ველოდები თაკოსგან ცხოვრების დაგეგმის სიუჟეტს. კარგი. პირადად ჩემი. ეს უკვე სექტემბრის სეზონში, სექტემბრიდან. დიდი მადლობა. კარგი, ახლა კი ვნახოთ სიუჟეტი. საფხულის მოახლოებასთან ერთად უამრავ ადამიანს უჩნდება სურვილი დაისვენოს მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში. მე დღეს მოგიყვებით თუ რომელია წელს ყველაზე პოპულარული მიმართულებები და გიამბობ თუ როგორ შეიძლება დაისვენოთ სასიამოვნოდ. დიდი სიამოვნებით დავისვენებდი პარიზში საყვარელ ადამიანთან ერთად. ესპანეთში, იაპონიაში პირველ რიგში. გამორჩეული ადგილი არის ალბათ ბარსელონა. ირლანდია. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საფხულს საქართველოში ვატარებ. თურქეთი, ეგვიპტე, ესპანეთი, იტალია, საბერძნეთი. წელს სწორედ ეს ქვეყნებია ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველი. ზაფხულის მოახლოებასთან ერთად ტურისტული სააგენტოები ტურებს გეგმავენ და ქართულ ტურისტებს სხვადასხვა მიმართულებებს თავაზობენ. თურქეთი და ეგვიპტე, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ძალიან აქტუალურია. ფასები, თურქეთის ფასები დაახლოებით იწყება ახლა სეზონზე აგვისტოს გულისხმობ $500-დან. ამ ფაში შედის ავიაბილეთები, ტრანსფერი, სამოგზაურო დაზღვევა და სასტუმრო all inclusive. ტურისტებს ევროპის მიმართულებით ტურების საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი აქვთ. ესპანეთის მიმართულება წელს განსაკუთრებულად პოპულარულია. იბიცა იწყება 700-800 ევროდან. კოსტა ბრავა, კოსტა დორა და ოდნა უფრო დაბალი ფასები აქვს. ერთ დღეში შესაძლებელია რომ ადამიანმა დაგეგმოს და შეიძინოს ტური სრული მომსახურებით, გადაფრენით, დახვედრაგაცილებით, სასტუმროში განთავსებით, ყვებით და ასე შემდეგ. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ მაღალი სეზონია ახლა, ადგილების რაოდენობა შეზღუდულია და ჯობია, რომ იჩქარონ. მათ ვისაც საზღვარგარეთ გამგზავრება არ შეუძლიათ ან თუნდაც უბრალოდ საქართველოში დასვენება სურთ, ტურისტული კომპანიები ასევე მრავალფეროვან ტურებს თავაზობენ. მიმართულებები ძალიან მრავალფეროვანია. ყაზბეგიდან დაწყებული, ბათუმით დამთავრებული, ყველა ტური ფაქტიურად გება ინდივიდუალურად. ამიტომ შეიძლება ძალიან ეკონომიური დასვენება და შეიძლება უფრო დელუქს, უფრო ფართო და უფრო დიდხნიანი, რაც ფასეთ აისახება. კიდევ ერთი გზა საინტერესო მოგზაურობისთვის თქვენივე ტურის თავად დაგეგმვა. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ სხვადასხვა ინტერნეტ გვერდებზე თქვენით მოიძიოთ ინფორმაცია. დაჯავშნოთ თქვენთვის მისაღები სასტუმრო და ავიაბილეთი. ასე რომ არჩევანი თქვენზეა. გადატვირთული სამუშაო წლის შემდეგ თავად დაგეგმავთ მოგზაურობას თუ ამას სხვას მიანდობ და თქვენ მხოლოდ სასიამოვნო დასვენებისთვის მომზადებით.